განათლების მიღება ჯობია სკოლაში, საკლასო ოთახში, ვიდრე სწავლა ონლაინ. ასე ერთმნიშვნელოვნად უარყოფითად აფასებენ მოსწავლეები პანდემიის დროინდელ სიახლეს. როცა ყველაფერთან ერთად დაიკეტა სკოლები და მოსწავლეების და პედაგოგებისთვის კომუნიკაციის ერთადერთი საშუალება თანამედროვე ტექნოლოგიები აღმოჩნდა. დადებითი ნამდვილად არაფერი არ ყოფილა ონლაინ სწავლებაში, იმიტომ რომ მე ესე რომ მიჩვენია სკოლაში, ვიდრე ონლაინ. ანუ ვფიქრობ, რომ ონლაინ ბავშვები ვერ შეძლებენ იმის მიღებას, რასაც სკოლიდან იღებენ. ბავშვებს ანუ უჭით ზოგს, ანუ არა აქვს ინტერნეტი მაგალითად და ვერ შედიან ონლაინში და რო ისწავლონ და ამიტომ არის საჭირო სკოლები. მისაღები ახლა ანუ სხვა გზა არ მქონდა და თავისთავად დავემორჩილე, მაგრამ ანუ უარყოფითი მხარე რაც შეიძლება ეს არის, რომ აურუსა აუარესებს ჩვენ მხედველობას, რა თქმა უნდა, ეს ანუ ყველას პრობლემაა. მერე ის, რომ ანუ ვერ ვიღებთ სრულფასოვან განათლებას, რასაც მაგალითად ვიღებთ აუდიტორიებში, იმიტომ რომ არ ხერხდება ანუ მასალის დაუშვათ მოწოდება როგორც წიგნითან რაღაც ეგეთი, ვერც მონიტორ ანუ ლექტორთან უშუალო კავშირიც არ ხდება, ვერც სტუდენტები ანუ ერთმანეთს ვერ ხვდებით. ეს არის ყველაზე დიდი უარყოფითი მხარე. დადებით ти მხარე ჩემი აზრით არ აქვს, თითქმის არ აქვს. ერთადერთი უბრალოდ ის არის, რომ როცა დაუშვათ გეზარება, გარეთ გასვლა, სახლში გინდა ყოფნა, ზიხარ და იქიდან ანუ ონლაინ ერთობი ლექციას. მეტი დადებითი მხარე ჩემი აზრით არ აქვს. მოსწავლეების აზრს ითვალისწინებენ, თუმცა ის რამაც განათლების სისტემა პანდემიის დროს იხსნა, პედაგოგებისთვის საინტერესო სიახლე აღმოჩნდა. ონლაინ სწავლება ძირითადად უფრო ითვალისწინებს ბავშვის მეტ დამოუკიდებელ მუშაობას და რაც თანამედროვე სწავლების პირობებში ისედაც მეთოდიკა ითვალისწინებს. ევროპის განვითარებული ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატებიც აქცენტი გადატანილია ბავშვების უფრო მეტ დამოუკიდებლობაზე და რა თქმა უნდა ონლაინ სწავლების შემთხვევაში მასწავლებელი არის კი რა თქმა უნდა ჩართული და აქტიური, მაგრამ მეტი აქცენტი გადატანილია ის დამოუკიდებელ მუშაობაზე. ასევე უარყოფით შეიძლება ითქვა, რომ ჩვენს პირობებში ინტერნეტის ხარისხზე ბევრად არის დამოკიდებული ონლაინ სწავლების ხარისხით. მასწავლებელი რაც არ უნდა პროფესიონალი ბრანდებოდეს, რაც თუ არ შეუწყო ხელი მას ინტერნეტის ხარისხმა, ვერ იქნება სულ ყოფილი. ონლაინ სწავლების პროცესზე თავისი დამოკიდებულება აქვთ მშობლებსაც. ბავშვებით ძალიან კარგად შეეჩვენენ ამას ყველაფერს. ერიქ, თუ ხაროდათ კიდევაც, რაღაც ეს მათთვის ახალი იყო, რაღაც ახალი და უფრო საინტერესო პროცესი იყო. ჩვენც მშობლებით, რა ვიცი, ყველა მე როგორც მშობელი ყველანაირად ვცდილობდი. პირველ რიგში იყო საჭირო სახლში სიწყნარე და სიმშვიდე, რომ ყოფილიყო, იმიტომ რომ მე მყავს ორი ბავშვი, ერთი მესამე კლასელი, ერთი მეოთხე კლასელი, ნუ მაგათი გადანაწილება სხვადასხვა ოთახებში, სიჩუმე რომ ყოფილიყო სახლში, რომ ხელი არ შეშლოდათ მასწავლებლებს. შემდეგ ასევე დავალების მომზადებაშიც, რა თქმა უნდა, ეხა გაკვეთილი ფაქტურად განახევდა გაკვეთილის დრო და უკვე მშობელის წვლილიც გახდა აუცილებელი. თუ აქამდე ბავშვები თავისით ახერხებდნენ, რომ მომზადებინათ საშინაო დავალება, ეხა უკვე აუცილებელი გახდა ჩვენი ჩართვაც. მე როგორც მშობელი ყველანაირად ვცდილობდი მოგვეძია რაიმე ინფორმაცია ახალი, ან რაც ვერ გავიგეთ, მასწავლებელს თავიდან ვეკონტაქტებოდით, ხან მესენჯერის საშუალებით, ხან თქვენ Teams-იდანაც და ყველანაირად ამომწურავ პასუხს ვიღებდით მასწავლებლებიდან. რა თქმა უნდა, ეხლა მე თუ ვიმე მკითხავს დაუშვათ, რომელს ავირჩევდი, რა თქმა უნდა, ცოცხალი პროცესი, საკლასო ოთახში ჩატარებული გაკვეთილი და მასწავლებელთან ურთიერთობა, ეს ჩემთვის არის შეუცვლელი. თუმცა ამ სიტუაციაში იძულებული ვართ, რომ მოვერგოთ. ბავშვთა და მოზარდთა ფსიქოდიაგნოსტი რეკომენდაციებს აძლევს მშობლებს, როგორ უნდა მოიქცნენ მაშინ, როცა მათი შვილი ონლაინ სწავლების პროცესშია. პირველ რიგში, რასაც ვიტყოდი ონლაინ სწავლებასთან დაკავშირებით, არის ის, რომ ეს მარტივი ბავშვებისთვის ნამდვილად არ არის, ისევე როგორც მარტივი არ არის არც მშობლებისთვის და არც პედაგოგებისთვის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ სრულიად მსოფლიო ეხა მხოლოდ საქართველოზე არ არის საუბარი, ამ რეჟიმში ვცხოვრობთ, მოგვიწევს, რომ ერთმანეთთან თანამშრომლობით რაღაცნაირად ნაკლებად რთული და სტრესული ეს გავხადოთ და პირველ რიგში გავხადოთ ბავშვებისთვის. ამისთვის არსებობს რამდენიმე მეთოდი, ესე რომ ვთქვათ, როგორ შეიძლება ბავშვებს ამასთან გამკლავებაში რომ დავეხმაროთ და პირველი ეს არის, რომ ბავშვებს უნდა დავეხმაროთ ფიზიკური გარემოს მოწყობაში, რაც იმას გულისხმობს, რომ შეიძლება ერთი მაგი დაიყოს და სულ არ არის სავალდებულო, რომ მით უმეტეს თუ კი რამდენიმე შვილი მყავს ოჯახში, რაღაცა ყველა თავ-თავკე ოთახი გამოგუყო, ხო, ამის ფუფუნება შეიძლება არ მქონდეს. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს ჰქონდეს ერთი მაგი და მაინც, რომელიც ეწოდინება, არის, რომ არის მისი საკლასო რაღაცნაირი მაგი.
და სადაც დაალაგებს თავის სიგნალს, დილით გაიღვიძებს დროზე, მოწესრიგდება, დაჯდება მაგიდასთან და საკუთარსაც შეამზადებს იმისთვის, რომ იმის მიუხედავად, რომ სახლიდან ეწრება გაკვეთოს, მნიშვნელოვანია ეს, რომ გააკეთოს სრულფასოვნად და ეს არის მისი პასუხისმგებლობა. სწავლების დისტანციურ სისტემაში იყვნენ ჩართულები სტუდენტები. ზოგიერთი მას არსებულ მოცემულობაში უალტერნატივო მოდელად განიხილავს. თუმცა სიახლესა და ძველ გამოცდილებას შორის ბალანსის დაცვას აუცილებლობად მიიჩნევენ. სიახლე ვერანაირად ვერ იქნება ცუდი. ეს იქნება ერთ-ერთი პლატფორმა, რომელსაც გამოიყენებს ალბათ როგორც უნივერსიტეტი, ასევე სკოლა. რა თქმა უნდა, ის რომ ონლაინ სწავლების პრაქტიკა უკვე ქვეყანაში არსებობს, ნუ ჩვენი ნებსით უნებლიეთ ხო გვაქვს ეს პრაქტიკა. არის უდაოდ პოზიტიური ფაქტი, მაგრამ ყველაფერში არის საჭირო ბალანსი. მარტო ონლაინ სწავლება პრაქტიკულად ვერ აძლევს იმ შედეგს, ვერ გვაძლევს იმ შედეგს, რომელიც სწაც ვაყენებთ ზოგადად სტუდენტები დღევანდელ საქართველოში და მეტიც საავდიტორიო სწავლებაშიც უამრავი ხარვეზია. ამ დროს ონლაინ სწავლება უფრო მეტი ხარვეზები ახლავს, მაგრამ მოცემულ პირობებში, როგორც აღნიშნე, ეს იყო მნიშვნელოვანი, რომ შემოვიდე. უნდა დარჩეს ქართულ რეალობაში ონლაინ სწავლება, უნდა იარსებოს მან საავდიტორიო სწავლებასთან ერთად. რომ მოცემულ მდგომარეობაში, მოცემულ პირობებში შესაძლებელია გამოყენებული იქნეს ონლაინ სწავლების კურსი. აი მაგალითად არსებობს ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც უცხოეთშია ლექტორი წასული, თუნდაც რაღაც სამეცნიერო კონფერენციაზე. აი ამ დროს არ უნდა იშლებოდეს სალექციო პროცესი. თუნდაც ამ შემთხვევაში მოხდეს მისი ონლაინ სწავლების გამოყენება, მაგრამ ამას არ უნდა ქონდეს მასიური ხასიათი. ჩვენ უნდა ვიპოვოთ ბალანსი ტექნიკასა და ცოცხალ ურთიერთობას შორის. ზოგადად არის სხვა რეალობაც, უფრო კონკრეტული მაგალითი კი სოციალურ ქსელში შექმნილი სტუდენტური გაერთიანებაა, სახელწოდებით სტუდენტები ხარისხიანი და უსაფრთხო სწავლებისთვის. აქ ახალგაზრდებს თავისი გეგმა და პროტესტის ფორმა აქვთ შემუშავებული. პირადად მე გამიჩნდა დიდი პროტესტის გრძნობა და გადავწყვიტე, რომ ასე უბრალოდ სახლში ჯდომა და აქედან პროტესტი არაფრის მომცემი არ იყო და რაღაც ქმედით უნდა გამეკეთებინა. ამიტომ Facebook-ში შევქმნი ჯგუფი სახელწოდებით სტუდენტების დისტანციური სწავლების წინააღმდეგ იმ მომენტში. დავამატე სადღაც დაახლოებით 40 მეგობარი. მინდოდა რომ მათთან ერთად მომეფიქრებინა რა გაგვეკეთებინა ერთად, თუმცა რამდენიმე საათის შემდეგ გასული ვიყავი რაღაც პერიოდი და რომ დაუბრუნდი Facebook-ში შემოვედი, დაახლოებით 8000 ადამიანი შემოუერთდა უკვე ჯგუფს. ჩვენს ჯგუფს უკვე ქვია, მოკლედ ვიტყვი რატომ გადაერქვა სახელი, ჩვენს ჯგუფს ქვია სტუდენტები უსაფრთხო და ხარისხიანი განათლებისთვის. ეს სახელი გადაერქვა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გავითვალისწინეთ იმ სტუდენტების აზრით, რომლებიც ვერ ახერხებდნენ უნივერსიტეტებში დაბრუნებას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ არ ქონდათ სახსრები, ან იყვნენ რისკ ჯგუფში და კონდეთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები, ან კონდეთ ფსიქოლოგიური შიში იმის, რომ ვერ დაბრუნდებოდნენ ამ პირობებში უნივერსიტეტში, იმიტომ რომ არის ვირუსი, ყოველს კარგად მოგვეხსენება. აქედან გამომდინარე, ჩვენი გეგმაც დაწვრილმან და ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჯგუფს დარქმევოდა ასეთი სახელი. რაც შეეხება ჩვენს მოდელს, რომელიც ჩვენ შევქმნით, ამაზე პრეზენტაცია ჯგუფში უკვე გავაკეთეთ, დაახლოებით საათ ნახევარი გაგრძელდა, თუმცა მოკლედ რომ გითხრათ, ჩვენი მოდელი, რომელსაც აქვს სურვილი, რომ დაბრუნდნენ აუდიტორიებში და გააგრძელონ სწავლა, იქიდან გამომდინარე, რომ არ აქვს Zoom-ში მიღებული განათლების იმედი, შეუძლიათ ეს გააკეთონ, დაბრუნდნენ და გააგრძელონ განათლების მიღება ასე. ის სტუდენტები, რომლებსაც უნდათ რომ დარჩნენ სახლში, არ აქვს საშუალება რომ დაბრუნდნენ უნივერსიტეტებში და მათთვის ბევრად უფრო მოსახერხებელი ამ პანდემიის პირობებში არის ონლაინ სწავლება, ამ სტუდენტებსაც აქვს საშუალება აირჩიონ ონლაინ სწავლება და დარჩნენ სახლში ამ პერიოდის განმავლობაში. პანდემიის პერიოდი განათლების მისაღებად პრობლემური აღმოჩნდა პროფესიული სასწავლებლის კონსტრუქტორის სტუდენტებისთვის. ზოგიერთ მათგანს, როგორც გაიკვირდა, არ ქონდა ხარისხიან ინტერნეტზე. სასწავლებელში სამართლიანობის პრინციპი დაიცვეს და პროცესი დროებით სრულად შეაჩერეს. დისტანციურად ჩვენთან სწავლება არ დაიწყო, არც პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამაზე და არც მომზადების პროგრამაზე, პროფესიული მომზადების პროგრამაზე.
პროფესიონალ საგანმანათლებლო პროგრამაზე ეს თეორიულად შესაძლებელი იყო, იმიტომ რომ თეორიულ კურსებს გადიოდნენ ჩვენი სტუდენტები და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვეძლოს გაგვეკეთებია, რომ არ არსებულიყო ის ფაქტორები, რომ აი ჩვენ ვართ რეგიონში და აქედან გამომდინარე რეგიონში კი არა, თბილისის პროფესიონალ სასწავლებლებშიც კი არის ძალიან ბევრი სტუდენტი ისეთი, რომელსაც არ აქვს გამართულ ტექნიკურ საშუალებებზე წვდომა, ინტერნეტზე წვდომა და აქედან გამომდინარე მისთვის ის 5 საათის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში ლექციები უტარდებოდეს, ეს და დისტანციურად სწავლობდეს, არის ძალიან რთული. და თუ კი ერთი სტუდენტი მაინც არსებობს ისეთი, რომელსაც პრობლემა ექმნება, ამ შემთხვევაში დაეცემულებას ფიზიკურად არ აქვს უფლება იმის, რომ სხვა სტუდენტები ჩაუგლებრივ გაუგრძელოს სწავლა და ის სტუდენტი გადადოს გვერდზე, იმიტომ რომ ერთი სტუდენტის უფლებები ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც დანარჩენი 100-ის თუნდაც. სისტაფონის სკოლებში სასწავლო პროცესი ახალი სეზონიდან საკლასო ოთახებში დაიწყო, თუმცა ეპიდვითარების გამო რამოდენიმე მათგანში შეწყდა და პროცესი ონლაინ რეჟიმზე გადაერთო. აღსანიშნავია, რომ ონლაინ რეჟიმი ვრცელდება უმაღლეს სასწავლებლებზეც.